მოგესალმებით, განვაცხობთ მაუწყებლობას პირდაპირ ეთერში შემოგერთდათ სტუდია ნომერი 8, რომელსაც მე ჟურნალისტი ლიზა კვესელოა გაუძღვები. ამ გადაცემაში ჩვენ საუბრობთ პოლიტიკურ საკითხებზე, მიმდინარე და აქტუალურ თემებზე და ჩვენ ამ დღეების განმავლობაში განვითარებულ მოვლენებს გვერდს ვერ ვაულით. ბუნებრივია ამ თემებით დავიწყებთ, თუმცა დღეს გაკეთებული განცხადებები უნდა წაკითხოთ. დილით ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივანი ენტონი ბლინკენი განცხადებით გამოვიდა, სადაც ის საუბრობს იმაზე, რომ ვიწყებთ შეერთებულ შტატებსა და საქართველოს შორის ურუმხრივი თანამშრომლობის დაუყოვნებლივ გადახედვას. გარდა ამისა, სენატში წარდგენილი კანონპროექტის ტექსტი გავრცელდა დღეს დილით აგრეთვე, რომელიც ითვალისწინებს კერძო საკუთრების გაყინვას, სანქცირებას და გადახედვას და აქაც ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი არის ის, რომ საქართველოს ცდება ევროატლანტიკურ გზას და რომ ის პროცესები, რომელიც ქვეყანაში ვითარდება, არის მოკლებული დემოკრატიას. გარდა ამისა, ქართული ოცნების პასუხით მოვისმინეთ ჩვენ ამ განცხადებებზე. სულ რამდენიმე წუთის წინ, დაახლოებით 10 წუთის წინ, ქართული ოცნების მიერ გავრცელდა განცხადება, სადაც წერია, რომ ქართული ოცნება ამბობს, მათი პოზიცია ასეთი: არ ვაპირებთ ქვეყნის სუვერენიტეტით და უსაფრთხოებით ვაჭრობას, ვერავითარი შანტაჟი ვერ შეგვაშინებს, ქვეყნის საწინააღმდეგო ნაბიჯებს არ გადავდგამთ. ეს არის ქართული ოცნების პოზიცია. ჩვენ გადაცემაში მოვიწვიეთ ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის თავმჯდომარე გოჩა თევდორაძე, გოჩა ჯოჯუა, ბოდიშ გიხდით ბატონ გოჩა, და ჩვენ სწორედ მასთან ერთად ვისაუბრებთ აი ამ საკითხებზე, რომელიც ვახსენე და რომელიც ბუნებრივია ჩვენს წისქულზე არასხავს, ბატონ გოჩა, წყალს, იმიტომ რომ რა განცხადებებიც მთელი ამ დროის განმავლობაში გვეცმოდა, მე ვიტყოდი პირდაპირ, რომ არის დამაზიანებელი ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ქვეყნის იმიჯისთვის, სახელისთვის, განვითარებისთვის და იმ გზისთვის, რომელზეც ვამბობთ, რომ არჩეული გვაქვს და ვადგავართ აი ამ გზას. გისმენთ. მოგესალმებით, გოჩა თევდორაძე, მეგობარია ჩვენი საცხობა. Რა არიცით, ის მდგომარეობა, რომელშიც ახლა ჩვენ ვართ, გარკვეულ წილად ერთ რაღაცაზეც მიგვანიშნებს. რა გარემოებაა საერთოდ შექმნილი და რა მინდა ამითი გითხრათ. თუ მაგალითისთვის მომყავს, ახლა ჩვენ საუბრობთ გადაცემის დაწყებამდეც, აი შევხედოთ სიტუაციას აფხაზეთსა და საქართველოს, ანუ ამ ნაწილს შორის კონფლიქტი და მერე აფხაზეთის მიერ მიღებული ეს გადაწყვეტილებები, რომ რუსეთი ჩაერია ამ საქმეში, იმიტომ რომ ჩვეულებრივი რამეა, პიროვნულ დონეზეც რო ავიყვანოთ, თორსა შენზე ძლიერთან აქვს კონფლიქტი, ან მისი საპირწონე, ან მასზე ძლიერი უნდა ნახო, თუ გინდა შენი პოზიციები დაიცვა. ანუ აფხაზები იძულებული გახდნენ ჩვენთან კონფლიქტის დროს, იმიტომ რომ მათ ჰქონდათ უკვე ესეთ ფაზაში იყო შესული კონფლიქტი, რა იყო გამომწვევი მიზეზები, როგორი იყო, ცალკე თემაა, მაგრამ ჩვენ ვაპარაკობთ იმაზე, რომ აფხაზებს დაუდგათ ფიზიკური გადარჩენის საფრთხე და აქედან გამომდინარე მათ მოძებნეს უფრო დიდი პარტნიორი, ეს იყო რუსეთი, და რუსეთთან ერთად უკვე დააბალანსეს და შეიძლება ითქვას, რომ აიცილეს ის საფრთხე, რომელიც საქართველოსთან ჰქონდა. როგორც კი შენ მოხსნი ამ საფრთხეს, მე საქართველოს მხარეზე ასე ვლაპარაკობ, როგორც კი მოხსნი თბილისში, თუ კი მოხსნი საფრთხეს იმისა, რომ აფხაზებთან ფიზიკური დაპირისპირების გამორიცხვა მოხდება, მაშინ აფხაზრა სიამოვნებს რუსეთთან ის ურთიერთობა, რომელიც მას აქვს, როდესაც მიდის ლაპარაკი იმაზე, რომ თქვენ უკვე ხედავთ ხოლმე, ხო, ასე თუ ისე მედია საშუალებებში ჩდება ხოლმე აფხაზების პროტესტი, თქვათ, რუსულ გადაწყვეტილებებზე, ეს არის, თქვათ, მიწების მიცემაზე, ანუ ამით რისი თქმა მინდა. როგორც კი რუსული საფრთხის მომენტი სინამდვილეში შემცირდა და შემცირდა ამასაც თავისი ასე ვთქვათ ახსნა აქვს, ობიექტურად შევხედოთ ამ სიტუაციას, მას შემდეგ რაც ყარაბახის პრობლემა ისე გადაწყდა, როგორც გადაწყდა. ანუ სომხეთმა უარი თქვა, რომ ის დამოკიდებული ყოფილიყო რუსეთზე, თუნდაც თავისი ტერიტორიული მთლიანობის, როგორც ის მიიჩნევდა, თუმცა საბოლოო ჯამში აღმოჩნდა, რომ მან არ ცნო ყარაბახი თავის ტერიტორიად და აქედან გამომდინარე რუსეთი ვეღარ ჩაერია სიტუაციაში. ის რომ სომხეთი უკვე ვეღარ შეძლებდა პირველ რიგში, სანამ ჩვენამდე მოვა კასპიის ზღვაზე, ეს არის აზერბაიჯანი და აზერბაიჯანთან კონფლიქტი, ეს იყო სწორედ ის, რაც კეტავდა, ვთქვათ, იმ აბრეშუმის გზას, რასაც ვამბობთ, ერთი სარტყელი, რასაც ვამბობთ, და ფუნქციას, რასაც ვამბობთ კავკასიაში, ხო, აზერბაიჯანში მოიხსნა და მოიხსნა საქართველოსშიც. იმიტომ რომ უაზრობა იქნება ან ახალქალაქის ან რაიმეს გამო, ვთქვათ, კონფლიქტის დაწყება, როცა შენ ყარაბახს თმობ და სომხეთი ამ მიმართულებაზე არ წავა. რაც შეეხება იმას, როგორ მოახდენს რუსეთი აგრესიას, თვითონ აფხაზეთით და ცხინვალით მან ბუფერული ზონების შექმნა, ანუ მას პირდაპირი კონტაქტი აღარა აქვს საქართველოსთან, ისე რომ მან ასე ვთქვათ მოახდინოს პროვოცირება რაღაც გარკვეული კონფლიქტის და შეერაღებულ კონფლიქტში გადაიყვანოს ეს ყველაფერი. რაც შეეხება დაბომბვას, ეს რასაც თავის დროზე მარგარიტა სიმონიანი ამბობდა, ხო, ეს მისი ასე ვთქვათ ფანტაზიებია, რომ ბომბებს დააყრეს ხარკოვს და კიევს არესურის ბომბებს, იმიტომ რომ მინიმუმ რუსეთი ეს არის დიდი ძველი იმპერია, რომელმაც იცის, რომ თავის მეზობელთან ასეთ მდგომარეობაში შესვლა მისთვის
მუდმივი, ასე ვთქვათ, საფრთხის მატარებელი იქნება, ხო? გამომდინარე აქედან, რასაკვირველია, საომარგომარეობაში მყოფი რუსეთი არ აკეთებს ამას, საქართველოსთან იგივეს რასაკვირველი არ გააკეთებს ეს გამორიცხული. ანუ რუსული საფრთხე მოიხსნა თუ არა, საქართველოს უკვე გაუჩნდა შანსი, რომ დასავლეთს ელაპარაკოს ყოველ შემთხვევაში ისე, რაც მისთვის არის სასარგებლო. ოღონდ ამ ფაზაში შესვლა, ჩვენ ხედავთ, ხლა განცხადება წაიკითხეთ, ორივე მხარე შანტაჟის ენით ლაპარაკობს. ასეთი დამოკიდებულება, ჩვენ თავის დროზე აგვისტოს ომის დროსაც ვამბობდით იმას, რომ ასეთ დიდ ქვეყანასთან, რომელსაც ამხელა ძალა აქვს, ასეთი დაპირისპირება, ეს იყო სისულელე, დაახლოებით იგივე სისულელეა, როდესაც ჩვენ ასეთი დაპირისპირების ასეთ ფაზაში გადაგყავს ყველაფერი, იმიტომ რომ რესურსი, რომელიც ჩვენ გაქვს და რომელსაც სინამდვილეში მე ვფიქრობ, რომ ნაკლებად ალბათ ოცნების ის ლიდერები, რომლებიც საუბრობენ, ნუ ერთადერთი თავისით ალბათ მიხვდა ამას, ეს არის კახი კალაძე, რომელმაც თქვა, რომ თუკი ამერიკელებთან ნორმალური ურთიერთობა გვექნება და ჩამოთვალა ვიზა ლიბერალიზაცია, სავაჭრო პაკეტი, მაშინ რასაკვირველია, ეს კანონიც კარგავს თავის აზრისთვისაც ღებულობდით, ხო? აი ზუსტად ეს არის სინამდვილეში ის პოზიცია, რომელიც ქვეყანას მართლა უნდა კონდეს, რომ ის გაიწვევს ამ კანონს და დაიწყებს თქვა საუბარს ამერიკის შეერთებულ შტატებთან უკვე რაღაც გარკვეულ თანაბარზე თუ არა ყოველ შემთხვევაში ქვეყნისთვის მომგებიან სიტუაციაზე. ამას რატო ვამბობ? გამაღიზიანებელია, ლიზა, როდესაც გესმის იმ ლიბერალული ტელევიზიებიდან, რომლებიც პირდაპირ ამბობენ, რომ ამერიკის შეერთებული შტატები ეს არის ჩვენი, მოკლედ ისეთი მეგობარი, რომელსაც არაფერზე არ უნდა ევაჭრო. და როგორ ყოველ წელს დაახლოებით 1 მილიარდი დოლარი გადის საქიდან ბანკების სახით, იმიტომ რომ ჩვენი ბანკები, ეს არის 12-დან 15%-ამდე რაც არიან მოწილე. დანარჩენი არის მათი ბანკები. ბიბი, რომელიც აქედან ნავთობს გააქვს, აზერბაიჯანის ნავთობი იქნება ეს, თუ თქვა შუა აზიის, არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ეს მიმართულება გადის. ასახვას რაში პოვებს ვინმეს გაგვიგია რა შემოვიდა? აი ბატონო, ეს ძალიან დიდი თემაა, რაში სჭირდება მაგალითად საქართველოს ამერიკა და ამერიკას საქართველოს თუ სჭირდება. ეს ვიცით რომ ორმხრივია ეს საჭიროება და ორმხრივია ეს მნიშვნელობა, თუმცა აი მე მაინც ვფიქრობ რომ ის პროცესები ახლა რომელიც მიდის, აი მარტივად და მოკლედ რომ ავხსნათ ქართულმა ოცნებამ, მე თუ მკითხავ ხელოვნურად შექმნა, იმიტომ რომ ეს საფრთხე დღის წესრიგში ნამდვილად არიდგა. რაღაცნაირად ხედავთ რომ ერთი ანუ პროექტის გამო, რომელიც მათ აირჩიეს, რომ მთავარი პრინციპია ქვეყანაში არ დაიტოვეს ადამიანი, არც მსოფლიო ლიდერი არ დაიტოვეს, რომელიც ქართული ოცნების მისამართით რაიმე დადებით ერთ სიტყვას იტყვის. ან თუნდაც იმას იტყვის, რომ საქართველოში დემოკრატიული პროცესები ვითარდება აი ამ წუთას, აი ამ დღეების განმავლობაში. ის ყველა განცხადებები, რომელიც კეთდება, ეს ყველაფერი მიანიშნებს იმაზე, რომ ქართულმა ოცნებამ ვერ იმუშავა თუნდაც საგარეო პოლიტიკის მიმართულებით, ვერ იმუშავა დიპლომატია ქართული ოცნებისას. ის რესურსი, რომელიც მართველ პარტიას უნდა ქონოდა, ვერ გამოიყენეს და მუშაობენ ის პოლიტიკური პარტიები, რომელიც ძალიან კარგად არიან დახელოვნებული აი ამ ყველაფერში, თუნდაც ლობიზმში, თუნდაც აი ამ ურთიერთობებში მათ აქვთ გამოცდილება და აი ამ ყველაფერს იყენებენ. ჩვენ ახლა ვერ ვიტყვით, რომ ამ რეზოლუციებს, რომელსაც იღებენ ჩვენი ქვეყნის საწინააღმდეგოდ, ვიტყოდი ასე, იმიტომ რომ ქართული ოცნების დეპუტატები წარმოადგენენ სამწუხაროდ თუ ასე ვთქვათ საბედნიეროდ ჩვენს ქვეყანას, ხომ? ბუნებრივია ის განცხადებები, რომელიც კეთდება, ყველა ჩვენს ქვეყანას აზიანებს. გამომდინარე აქედან, როგორ მივიდა ქართული ოცნება აი ამ მოცემულობამდე, როგორ მიიყვანა ჩვენი ქვეყანა ამ მოცემულობამდე და როგორ გონიათ მაინც მოუწევს თუ არა ქართულ ოცნებას აი ამ კანონ პროექტზე უარის თქმა, იმიტომ რომ პირდაპირ არის ყველა განცხადებებში ხაზგასმული, რომ ქართულმა ოცნებამ უნდა გადახედოს კვლავ აი ამ კანონ პროექტს. აი სენატის მიერ წარდგენილ კანონ პროექტში პირდაპირ ამაზეა საუბარი. წინააღმდეგ შემთხვევაში შესაძლებელია და ძალიან მარტივად უკვე ასე ვთქვათ გასაგები გახდა, რომ შეიძლება 83-ვე დეპუტატი დასანქცირდეს, რომელიც ხარს უჭერს ამ კანონ პროექტს. გეთანხმები, ის რომ ქართულ ოცნებას და სხვათა შორის დაახლოებით ისევე მის მოწინააღმდეგეს და მოწინააღმდეგეში არ გულისხმობ იმ ქართველ ახალგაზრდობას, რომელიც დგას. ხლა თქვენ რასაც ამბობთ, რატომ მიიყვანა აქამდე? არავინ არ იცოდა, რომ ეს აქამდე მივიდოდა. არც თქო ვიღაცას გონია რაღაც ასე ძალიან ეს იგეგმება სადღაც, სინამდვილეში ეს არ ხდება. რეალურად იმ განწყობება, რომელიც არსებობდა და იმ მუხტმა, რომელიც იყო ქართულ ახალგაზრდობაში, სინამდვილეში იმ დონეზე ასწია ეს ყველაფერი, რომ ქართულმა ოცნებამ რეაგირებები მერე უკვე ვეღარ მოასწრო და ვეღარ აკეთებს. თორე ეს გაჯიუტება, რომელსაც ახლა ჩვენ ხედავთ ხოლმე, ნუ აზრი მითხარი ამ გაჯიუტების.
რომელ სუვერენიტეტზე მელაპარაკებია. იმის არ იყოს, ამას სხვათაშორის ორივე მხარეს ეკუთვნის. ორივე მხარეს იმით ეკუთვნის, რომ მე მხარეში არ გულისხმობ იმ ახალგაზრდობას, ის ცალკეა, ის ცალკე თემაა, ცალკე სიფრთხეა. ვახტანგ გორგასალს რომ ის დროშა დააჭერინეს, სხვადასხვა შეხედულებაში ლამაზად ჩანდა, ხო? გავანებოთ თავი საქართველოს დანარჩენ ისტორიას. აი ვახტანგ გორგასლის ისტორია არ უნდა დიდი ტელეფონი ხო ყველასა, გუგლში შევიდნენ და ნახონ. დედა სპარსელი მაზდეანი, ცოლი სპარსელი პირველი, მერე მოყავს მეორე ცოლი ბიზანტიელი ელენა და როგორ ლავირებს დავითი. ხო? ერთთანაც ომი აქვს, მეორესთანაც ომი აქვს. თან კიდევ გეუბნებით, უკვე ერთი სპარსეთის მეფის შვილი ყავს ცოლად და მეორე ბიზანტიის კეისრის შვილი ყავს ცოლად, ხო? მან მოახერხა ის, რომ სპარსელებიც დაამარცხა. ბიზანტიელებიც დაამარცხა და გაწია თავისი ქვეყნიდან. შემდგომ მონაწილეობა მიიღო სპარსელებთან ერთად ინდუეთში ლაშქრობაში. ანუ ამ ყველაფერს ჭირდება გონივრად გამოყენება, თორე არც სუვერენიტეტი დაუთმე და პირიქით, სუვერენიტეტი მაშინ შეიქმნა და თან პლუს ავტოკეფალია ფაქტიურად ვახტანგ გორგასალმა შემოიტანა საქართველოს. კი ბატონო, ამაზე საუბარი რომ ეს გამჭვირვალობის კანონი შეიძლება ძალიანაც საჭიროა, მაგრამ ეს ქართულმა ოცნებამ ვერ ახსნა. ვერ მიიტანა საზოგადოებამ. თავი გავანებო. ლიზა, რომც იყოს საჭირო. და თქვათ და სინამდვილეში ეს კანონი არც ისეთი იმის საფრთხეების შემქმნელია, თუმცა არის საფრთხეების შემქმნელი, იმიტომ რომ მართლაც არის. რეალურად უყურეთ, რომ არის ძალიან ბევრი ცუდი ჩანაწერები, რომელიც მართლაც თავი დავანებო დასავლეთი რაღაცხოს, კაცო. ჩვენ ქართული საზოგადოება ვითხოვთ იმას, რომ დემოკრატია შეიძლება მართლობის საუკეთესო ფორმა არ არის, მაგრამ მათზე უკეთესი ჯერჯერობით მოგონილი არ არის. ჩვენ ასე ვცხოვრობდით საქართველოში, განსხვავებით ჩვენი მეზობლებისგან, ხო? რომელსაც ახაც საინტერესო რამეა, სხვათაშორის სპეციალისტები გამოყავდათ და ელჩები და სახეზეც რო ურობდით ძალიან არ სიამოვნებდათ, მაგრამ ისეც ისულელებს ლაპარაკობდნენ, რომ ირანში რატო ჩავიდაო. ბიჭო, იმან რა ქვია, ნორვეგიამ, შოტლანდიამ და ესპანეთმა ცნო, რომ იმას რა ქვია, პალესტინის სახელმწიფო უნდა იყოს. რეალობაში ეს თან და 40 წლის წინ არის რა ქვია შედგენილი დოკუმენტი, რომელიც გაერთიანებული ერების ორგანიზაციაში იყო. რატომ ხმას არ იღებენ? როგორ ისინიც რუსების მომხრეები არიან, ესპანეთი, ისა რა ქვია, ნორვეგია და ისა რა ქვია, შოტლანდია? ირანში რატო ჩვენი მეზობლები არიან ესენი. მე რო ევროპაში ვცხოვრობ და შუაგულში და ჩემი მეზობელი იყოს ისლანდია და ჩემი მეზობელი იყოს ნორვეგია, მაშინ სრულიად სხვა გარემოში ვარ. ამ გარემოში ევროპელმაც უნდა გაითვალისწინოს ბევრი რამე, იმიტომ რომ ჩემი მეზობელი რუსეთის გარდა არის რეგიონში ირანი და თურქეთი, რომელთანაც პირდაპირი საზღვარი მაქვს. აქედან გამომდინარე, რასაკვირველია, სპეციფიკა ჩემი სრულიად სხვა არის და არ შეიძლება ის საუბარი, რომელსაც ერთის ხრივ ლიბერალური და პროამერიკული და პროდასავლური ასე ვთქვათ ტელევიზიები და ლიდერები ლაპარაკობენ და არც ის, რასაც ქართული ოცნება აკეთებს, იმიტომ რომ ამ ორ, ასე ვთქვათ, პოლუს შორის სინამდვილეში არსებობს ვებერთელა რესურსი იმისა, რომ მართლა სუვერენიტეტი, რომელიც კიდევ გეუბნებით, სულ რომ აი ძალით თუ გააფუჭებ რამეს, თორე თავისით მიდის ქვეყანა აქეთკენ. თავისით, როგორც კი კიდევ გეუბნებით, რუსული საფრთხეები იქნება ნორმალური ურთიერთობებით ევროპასთან, ჩვენ აფხაზეთთან ურთიერთობას თავისუფლად შეგვეძლება, მე უკვე, იმიტომ რომ როგორც კი ის დაინახავს, შენგან საფრთხე არ არის ფიზიკური განადგურების, შეჭრის საფრთხე არ არის. ის მაშინ თავისუფალი ხდება რუსეთის გავლენისგანაც, ხო? ის იწყებს შენთან უკვე მოლაპარაკებას. იგივე უნდა გააკეთოს საქართველომ. საქართველოს მოდელია იმისი, რომ თუ კი რუსეთთან ურთიერთობა, თუ კი აღმოსავლეთთან ურთიერთობა დაბალანსებული გვაქვს, აუცილებლად გვჭირდება ევროპასთან ურთიერთობა. ამერიკის შეერთებულ შტატებს ფასი აქვს რასაკვირველია, ერთი წრივ უკვე გადახდილი, თუმცა ამოღებული მე შემთხვევით არ მითქვია. აქედან ახლა ვინმე იმას რა ქვია, გულმოწყალებას იჩენდა და პოლიტიკური ინტერესი იყო, დიდი მადლობა მათ, იმიტომ რომ ჩვენი დამოუკიდებლობის ხარისხი რასაკვირველია მათ იმ პერიოდში, როდესაც ჩვენ საბჭოთა კავშირიდან გამოვედით, იყო საფრთხე იმისა, რომ ძველი საბჭოთა კავშირი აღდგენილიყო, თუმცა აკონტროლებდნენ თავიდან ბოლომდე ამერიკის შეერთებული შტატები მაშინდელ რუსეთს. და სხვათაშორის ისიც საინტერესოა, მე ახლა შეთქმულების თეორიებში არ მევდივარ, მაგრამ ზვიად გამსახურდია ხელისუფლების ცვლილება, როცა მან თქვა, რომ კარიდორი არ იქნება ჩემი ქვეყანა, იმიტომ რომ კარიდორში ორ პირი ქარია და მაშინდელი ნიქსონის განცხადება, ხო, რომ ეს მიცურავს, რა ქვია, პრეზიდენტი საქართველოს დინების საწინააღმდეგოდ, დამთავრდა იმითი, რომ ჩვენ მაშინ შეიძლება თქვა სამოქალაქო ომის ფასად დაემხო გამსახურდიას ხელისუფლება, ხო? აი დღეს რატო ვიგდებთ თავთ ისეთ მდგომარეობაში, როდესაც მართლაც საფრთხეები მინიმუმამდეა დასული, ის რაც გარშემო ხდება, დასავლეთთან ურთიერთობა შეიძლება ითქვას, რომ უფრო უკეთეს მდგომარეობაში რომ გადაიყვანო, ხა ევროპასთან ამაზე უფრო უკეთესი რაც პერსპექტივა გვაქვს და ჯერჯერობით რასაც გვეუბნებიან, არ ვიცი დაჩქარება თუ გინდა, გინდა თუ არა მოლდოვასა და უკრაინას საკითხთან ერთად იყოს განხილული, რაში ამის საჭიროება ვერ ხედავ, თორე თავისი ასე ვთქვა დროით და დინებით მშვენივრადაა ურთიერთობა, თუ კი აქ ნორმალურ ქვეყანას ჩვენ თვითონ მოვაწყობთ. იმიტომ კი არა რომ დასავლეთს უნდა ადამიანის უფლებების დაცვა, იმიტომ კი არა რომ ინსტიტუციების აწყობა
მოწყობა სახელმწიფოს, რომელიც ჭირდება დასავლეთს უნდა. არამედ ჩვენ გვინდა და ჩვენ დასავლეთი ამაში შეიძლება ითქვას სამოქალაქო საზოგადოებას მხარს უჭერს, თორე სუვერენიტეტი გერნიშნავს სუვერენულია სამის არაკვე ჩtildeულად კორეას. რასაც უნდა იმას აკეთებს. ღმერთმა დავიფაროს ჩემს ქვეყანაშიც იგივე სიტუაცია იყოს. ის იმ ქვეყნისთვის არის მისაღები. ის იმ ქვეყნე ჩვენ არ უნდა ჩავერიოთ სხვა ქვეყანაში იმაზე, რა ქვია, რამდენად სწორად იმართება თუ არ იმართება, ეს ჩვენი საქმე არ არის. ჩვენი დონის ქვეყნის საქმე არ არის, თორე დანარჩენ შემთხვევაში კიდევ ამბობ, ჩვენი გადასაწყვეტი რაც გვაქვს, ეგარი მოსული და ასე თქვა დასარეგულირებელი. ქართულ ოცნებას კიდევ აქვს რესურსი იმისი, რომ ეს ყველაფერი დაალაგოს. დარწმუნებული ვარ, კიდევ ამბობ, ერთი საფრთხე რაც არის, ეს არის რომ ერთი კაცის გადაწყვეტილებაზე ეს ყველაფერი დამოკიდებული. არავინ არ იცის სინამდვილეში ხვალ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ეს ერთი კაცი და მე როგორი ფორმით. და ნუ ახლა არც მაღაზიაზე არიკლავენ თავს ყოთა შორის რომ გუშინ ერთს ამბობდნენ და ამტკიცებდნენ და მეორე დღეს ივანიშვილმა თქვა რომ ეს ესე კი არა ესეა და მე მეორესაც ზუსტად იგივე ტემპით, ზუსტად იგივე არგუმენტებით რაც მას ჭირდებათ საპირისპიროს ამტკიცებენ ხოლმე. ეს ჩვენ უკვე ნანახი გვაქვს. რამოდენიმე ჯერა გვაქვს თან ნანახი ერთხელ კი არა. ასე რომ მე ვფიქრობ რომ რისკები იმისი რომ ბიძინა ივანიშვილმა დარისკოს და წავიდეს იმ მიმართულებით რომელსაც აი თქვენ საფრთხეს რასაც ლაპარაკობთ რომ ის საფრთხეები რომელიც შეიძლება იყოს ჩვენი სახელმწიფოსთვის საფრთხეები თორე ის გარანტიებს მე მგონი ღებულობს და მიიღებს კიდევაც ამ გარანტიებს და მე ვფიქრობ რომ ამ გარანტიებზე მიდის სწორედ ლაპარაკი და ამის გარდა გარანტიების გარდა ამერიკელების მოთხოვნაში ნახეთ თქვენ ეს არის საარჩევნო გარემო ის რასაც რეალურად ქართული საზოგადოება ეთხოვს ეს არის ამ კანონის გაწევა ასევე ქართული საზოგადოება ეთხოვს მაგრამ ის რომ იმ ოფშორების შესახებ კანონი გადაწიეს ზე იმიტომ რომ ეს სავაჭრო თემაა და ამას ალბათ ვაჭრობს და უნდა რომ მიაღწიოს ამას იმიტომ რომ ეს ნიშნავს იმას რომ ფინანსურად ამერიკული დოლარის სივრციდან ხო მას აქვს ეს მექანიზმი თურქეთი ნახეთ თქვენ გადაარჩინა მაშინ თურქეთი იმან რომ უკრაინული ხორბალი ფაქტიურად თურქეთმა გაყიდა და გაიტანა იმისი რა ქვია რუსული გაზი და რუსული ნავთობი ჰაბი გააკეთა თურქეთმა და ამითი შეაჩერა ინფლაციის პროცესმა რა ქვია ვარდნა თავის ქვეყანაში თავის ეკონომიკა გადაარჩინა რა მექანიზმით აპირებს ივანიშვილი ამას არ ამბობს შეძლებს კი ვთქვათ ის ოფშორების შესახებ მიღებული კანონით რომ ეს ფულის ვებერთელა მასა გადის და გამოდის და ფულზე უფრო დიდი და კარგი მომგებიანი საქმე არ არსებობს, იმიტომ რომ ენერგომატარებლებზე, ზიარაღზეს და ნარკოტიკებზეც უფრო მეტი მოგება, რასაც აქ ეს აქ ფულის მოძრაობას. და რეალობაში ამაზე ზის დღეს არა საქართველო, არამედ ერთი კაცი თავისი რაღაც გარკვეული გუნდით და ამას აკეთებს, ხო? აი ეს როგორ უნდა გადანაწილდეს? ხო, მე აი მახსოვს სხვათა შორის ამას რატო ვამბობ. ერთადერთი კაცი, რომელმაც თქვა და რომელიც ჩემს იმაში აი სუპირველად როცა გავიცანი, მე დავით თარხან მოურავი იყო რა განამან არიწოდა ფორმა მოძებნა ესეთი რომ ბაქო ჯისა ჯეიხანის ნავთობის გადატანის რესურსი იქნებ გაზარდოს ჩვენმა პარტნიორებმა. ეს ამაში იგულისხმებოდა რომ ტერმინს ვიხმარ ხო გაათეთრეთ დააპრავეთ ის რაც გადის და ქვეყანას მეტი დარჩეს. ეს იყო სინამდვილეში ხო ნათქვამი. აი დაახლოებით იგივეა. გინდა რომ ამ ქვეყანაში ფინანსური ასე ვთქვათ გზები მოძრაობდეს. კი ბატონო, იმოძრაოს ამიმან, როგორც ქვეყანამაც რაღაცა ხეირი უნდა ნახოს ამაში და ეს დაქცეული ქვეყანა თანდათანობით იქნება ფეხზე დადგეს. ეს უნდა იყოს. დღეს ქართული ოცნება ამას უნდა გველაპარაკებოდეს. ბიძინა ივანიშვილმა რაც თქვა და მე იმას რა ქვია ავრცელებენ ამიმას რომ ინფორმაციას ასეთი ფორმით რომ ჩვენო მხოლოდ 20%-ს გეუნ ებიტო სიმართლეს თორე დანარჩენს უარაო სინამდვილეშიც არიციან დანარჩენზე რაზია ლაპარაკი ხო და მე უკვე იმაში გადადის რაღაც შეთქმულების თეორიებში გაანებოს ამას თავი გამოვიდეს და ქართულ ხალხს აუხსნას და დაუდოს რა გეგმები აქვს სინამდვილეში რა ამ გეგმებში იგულისხმება რომ ქვეყანაში როგორ უნდა განვითარდეს სიტუაცია ინსტიტუციურად როგორ არ უნდა ჩამოვიშალოთ და ამ ინსტიტუციური არ ჩამოშვეს ერთ-ერთი მთავარი რაც უნდა იყოს ეს არის რომ ქართული ოცნება უკვე მესამე მოწვევაა უკვე ხელისუფლებაში უკვე ეს გაცდება ყოველგვარ ზღვარს. დემოკრატიაში ასეთი რამეები არ ხდება. დემოკრატიაში ისინი აი კვლავ იმ აზრზე არიან, რომ შეუძლიათ აბსოლუტური უმრავლესობის მოპოვება და ისევ ხელისუფლებაში ყოფნა. ამიტომ 30 წლამდე როცა ამბობს ეს 20 30 მარტო მისი პირიდან კი არა. ძალიან ბევრგან ევროპაშიც ისმის რომ 20-30 არის რაღაც გარკვეული პერიოდი, როდესაც რაღაცა პროცესები უნდა დამთავრდეს. რაღაცა პროცესების მერე მიღმა იწყება კიდე სხვა სამყაროში შევდივართ, ხო? და ეს რომ 20-30-მდე მე უნდა ვიყოლო. ჯო ეს ხომ არნიშნავს რომ შენ რაღაცა ეს რომ იცი, გინდა თუ არა პასუხისგებლობას მარტო რომ იღებ და თან ისე იღებ რომ გუნდიც კი არ აყავს სინამდვილეში. ეს გუნდი ხო შემსრულებელთა გუნდია. ეს ხომ არ არის გუნდი, როდესაც ისინი საუბრობენ და ერთმანეთს ესაუბრებიან. საუბარში გულისხმობ რას? ერთი კაცი კი არ ლაპარაკობს
და კი არ ამბობს და განარჩენები კი არ უსმენენ. არამედ კამათი მიდის. სააკაშვილის დროს, რომელიც ასევე იყო ავტორიტარული რეჟიმის ერთ-ერთი ფუძემდებელი, ხო, ქართულ იმაში, სახელმწიფოებრიობაში, ისიც კი კამათობდა. ვიღაცები არ ეთანხმებოდნენ. ეს რეალობაში მე თვითონ ნანახი მაქვს დასაწყისში, მერეც გრძელდებოდა სინამდვილეში ალბათ ეს პროცესები, იმიტომ რომ ჩანდა. აქ ვინმე თქვენ იცით, რომ შეიძლება შეეკამათოს იმას, რა ქვია, ვისა ვინც არ დაეთანხმა. სხვათა შორის ეს იყო გახარია, რომელიც არ დაეთანხმა და წავიდა ხელისუფლებიდან თავისით, ესეც დიდი ვაჟკაცობა იყო, ხო, რომ შენით გადაწყვეტ, რომ წახვიდე იმიდან, რა ქვია, ხელისუფლებიდან, პრემიერ-მინისტრი როცა ხარ და მიდიხარ, ხო? ეს არ არის პატარა ამბავი, ხო? ანუ მე ამას რატომ ვამბობ? თუ კი არ ეთანხმები, ერთადერთი გზა რჩება წასვლა. სხვა გზა არ აქვს. სააკაშვილთანაც ეს იყო, თუ არ ეთანხმებოდი, მე უნდა წასულიყავი, რომ სხვა გამოსავალს არ ტოვებდა და ვინც რჩებოდა, თქვა, ხო, იყო რამოდენიმე ადამიანი, რომელიც ვიცი რომ ეკამათებოდა. ოღონდ ისიც ზღვარზე იყო. ქართულ ოცნებაში ეს პროცესი არ ხდება. ამიტომ ქართულმა ოცნებამ თავად უნდა შექმნას პროცესი, სადაც ერთ ადამიანზე აღარ იქნება დამოკიდებული ყველაფერი. შეიძლება მას დიდი გავლენა დარჩეს. კი ბატონო, დარჩეს ეს გავლენა, მაგრამ ეს გავლენა არ ნიშნავს აბსოლუტურ გავლენას. ის რაც დღესდღეობით ხდება, ამიტომ რომ კიდევ ამბობ, დემეტრე თავდადებულმა როცა შეცდომები დაუშვა, მას შეცდომები რაში დაუშვა? ისე არ განვითარდა სიტუაცია, როგორც მას სურდა და მონღოლეთში არ მოვიდა ის, ვისაც შვილი გაატანა და ფიქრობდა ვისი სიძეც გახდებოდა ქვეყანაში უფრო სიტუაციას, მას რო გაემარჯვა ამ პოლიტიკური იმაში, რა ქვია, ბრძოლაში მონღოლური ტახტის გაყოფის დროს, შეიძლება აღმოჩენილიყო, რომ სწორი ნაბიჯი იყო, მაგრამ როცა აღმოჩნდა, რომ ცდარი იყო, იმიტომ რომ წააგო მისმა ფალავანმა, მისმა, ასე ვთქვათ, იმ ადამიანმა, ვიზეც მას გეგმები ჰქონდა წყობილი, მაშინ ის წავიდა და თავი გაწირა. რომელი აქ თავის გამწირავი? იმას, რა ქვია, იმაზე მიდის ლაპარაკი, რომ ამერიკაში ვერ ჩავლენ და ევროპაში ვერ ჩავლენ და ფულს იმას იზავენ, რა ქვია, დაუყადაგებენ და ამის გამო ეხლა გმირებად გამოყავთ თავი, რომ კი ბატონო, ამაზე მზად ვარ. სინამდვილეში იმედია. თუმცა არ არიან ბატონ გოჩა მზად, იმიტომ რომ ვიცით, რომ მათი შვილები იქ სწავლობენ, მათი მეუღლები იქ ყოველდღიურ რეჟიმში დადიან და ეს ძალიან დააზარალებთ მათ. უკვე ისეთ დონეზე არიან ეს დეპუტატები ჩვენი ქართული ოცნების მხრიდან, რომ ოჯახშიც კი განხეთქილება აქვთ, მე პირადად ასეთი შტაბეშლება მრჩება, იმიტომ რომ ქმარი სხვას ამბობს დღეს პარლამენტში, ცოლი სხვა სტატუსს წერს. ეს უკვე თვალში საცემია ძალიან ბევრი ადამიანისთვის და არა მხოლოდ აზიანებენ ჩვენს ქვეყანას, არამედ აი ამ ყველაფერზე კონტროლსაც კარგავენ, როგორ გონიათ რომ კარგად გამოიყურებიან, გონიათ რომ ინახავენ თავიანთ თავს, თუმცა რეალურად ყველაფერი მეტყოლებს იმაზე, რომ აბსოლუტურად არიციან რასაკეთებენ, რა გეზი აქვთ, როგორ უნდა მოიქცენ და მართლაც მე დაგეთანხმები თქვენ ერთი ადამიანის გადაწყვეტილების იმედად არიან. არ შეუძლიათ რომ ოპონირება გაუწიონ ან შეეკამათონ და აი ამას მივყავართ ყოველ შემთხვევაში აი ამ მდგომარეობამდე, რომელშიც არის დღეს ჩვენი ქვეყანა. როგორ უნდა გამოვიდეთ აი ამ კრიზისიდან? ხედავთ რომ ის ძალა, რომელიც ქუჩაში გამოვიდა, არ იყო ეს ნაციონალური მოძრაობის ძალა, არც ხადამჭერები, არც ახალგაზრდების ნაციონალებად შერაცხვარ შეიძლება, იმიტომ რომ ელემენტარული მათ არ ყავთ ამდენი ხარდამჭერი, ამდენი გულანთებული ახალგაზრდა და ეს ჩვენ ძალიან კარგად ვიცით. ამ რესურსის მობილიზება არ შეუძლიათ, კი? აი ამას როგორ უნდა ასე ვთქვათ მოაბას ქართულმა ოცნებამ მხარი, რომ ეს განაწყენებული ადამიანები წინა საარჩევნო პერიოდია, ამიტომ გეკითხებით ამას, იმიტომ რომ არჩევნები მოდის, რისი იმედი აქვს ქართულ ოცნებას ამ არჩევნებზე? წინა არჩევნები რომ გავხსენოთ, მათ ძალიან გაუჭირდათ, თქვენ გახსოვთ როგორ ახერხებდნენ იმას, რის ხარჯზე ახერხებდნენ რომ ხმების მობილიზება მოეხდინათ? რა არიცით, მოდით პირველი, ეს ახალგაზრდები, ეს არის ზე პარტიული, ზე პოლიტიკურიც, ეს არის აი გამსაზღვრავი იმისა, რომ ქვეყანაში დაგროვდა ძალიან ბევრი პრობლემა და ამ ძალიან ბევრი პრობლემის ერთ-ერთი საბაბი და მიზეზი, რომელიც თავარი ყოველ შემთხვევაში ქართული ოცნების ის მოქმედებები, რომლებიც დღესდღეობით ჩვენ ხედავთ, ხო, სინამდვილეში არის ის, რომ რეალურად ქართულმა ოცნებამ თავად შეიყვანა ჩიხში ეს სიტუაცია, თავისი, არ ვიცი კიდე, სიჯიუტეა ეს, დაუნახავობა რაღაცა პრობლემის, ვაჭრობის ფორმა და ამ ვაჭრობის ფორმაში სადღაც ბოლოწკიბზე უნდა მიიყვანოს და ისე უნდა გააკეთოს, მაგრამ კიდევ გეუბნებით, მე ვფიქრობ, რომ ეს ადამიანი, ვინც გადაწყვეტილებას ღებულობს დღეს საქართველოში და დღესდღეობით პირველ რიგში ალბათ ჩვენზე უფრო მეტად, მე მგონი, ქართული ოცნების წევრები უყურებენ იმისთვის, რა ქვია, იმედის თვალით, რომ იქნება და ბიძინა ივანიშვილმა
საბოლოო ჯამში კომპრომისი გამოძებნოს, რაღაცა დიდი რაც ქვეყანას იქნება თუ მისთვის პირადად იქნება გამოივაჭროს და აი ამ წკიპზე მისული სიტუაცია გააჭიროს. ჩვენზე მეტად ახლა გეუბნებით ის 83 დეპუტატის და პლუსის ძალოვნების, რომლებიც სანქციის ქვეშ შეიძლება მოხვდნენ, აი ისინი უფრო ელოდებიან ამას და დარწმუნებული ვარ. მის ოჯახშიც იგივე სიტუაცია, რასაც ქვენ ამბობთ როგორც დანარჩენების, მის ოჯახშიც დაახლოებით ეს სიტუაცია, მე ვფიქრობ, რომ ის მიიღებს ამ გადაწყვეტილებას. და თუ არ მიიღებს ამ გადაწყვეტილებას, კიდევ ამბობ, ამეთიც არც არაფერი არ ჩამოიშლება. ქვეყანა განვითარდება, წავა ქართული ოცნება, წავა ხელისუფლებიდან. ისევე როგორც ნებისმიერ შემთხვევაში, ძალაუფლებაში ის ვეღარ დარჩება. იმ ფორმით რა ფორმითაც არის. კი ბატონო, ბატონო ჩაზარია, თუ შეიძლება ვუპასუხოთ და შემდეგ ჩვენ განვაგრძელოთ კლავ საუბარი. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ, ისაუბრეთ. გამარჯობა, გისმენთ? ალო. გისმენთ ბატონო, ისაუბრეთ? აი ხო ტელევიზორს უყურებ, თანაც უყურებ რა. გისმენთ ბატონო, ისაუბრეთ? ვის დაუსვა შეკითხვა აბა? აი ბატონი გოჩა გყავს სტუმრად, თუ გნებავთ რომ ტელევიზორს უყურებთ, ალბათ ხედავთ და გისმენთ არა. ისაუბრეთ და გადაცემს ვერ ხო? რატომ არ მიდის საუბარი ამ კონსერვატორული მოძრაობის გაერთიანებაზე? ეგ უკვე არის ოპოზიციის პრობლემა. თქვენ რასაც ამბობთ, ეს არ არის მართლა აი ლიზის ვადა ოცნების პრობლემებზე ვლაპარაკობთ. სერამდულეში თავი დავანებოთ ოცნებას. ოპოზიციას აქვს თავისი პრობლემა ის, რომ მართლა რასაც თქვენ ამბობთ, ხო შეიძლება დაალაგდეს ხო რამოდენიმე პოლიტიკური ძალა, რომელიც ამბობს, რომ არის კონსერვატიული აზროვნების ის, რასაც თქვენ თვლით, რომ ის რასაც ოცნება ეხლა იბრალებს და პირდაპირ შემოვიდა ამ ველზე და თქვა, რომ მე ვარ ოჯახის სიწმინდის, ყველანაირი ასე ვთქვა, ეკლესიის. პოლიტიკური პარტიები მის ეროვნულ მოძრაობას გასდიეთ. რატომ არ ერთიანდებიან? გეთანხმებით, გეთანხმებით. მე მზად ვარ. ნებისმიერთან საერთოდ არ დავაყენებ ჩემი თქვა პარტიის პრეტენზიას. ოღონდ გაერთიანდეს, მაგრამ ნუ ცოტა ძნელი პროცესია, ესე ადვილი არ არის ეთყობა ეს. თორემ მე მზად ვარ ამისთვის, რასაც თქვენ ამბობთ. გასაგებია თქვენი კითხვა. აი ხარეთ, თქვენ მართლა სწორედ ამბობს ეს ადამიანი იმას, რომ მართლაც გას ეს პრობლემა. კი, აი ამაზე. რატომ არ შეიძლება თქვა პატრიოტთა ალიანსი, კონსერვატიული მოძრაობა, კიდევ არის ხო ძალიან ბევრი, ხო რო ჩამოვთვალოთ ისინი, ვინც მართლა მემარჯვენეებს მიმაზე არიან, რა ქვია, ფრთაზე და ფიქრობენ, რომ ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, რასაც ახლა ჩვენ საუბრობდით. სუვერენიტეტი განიშნავს, რომ ერთი იმიდან, რა ქვია, გაინთავისუფლო თავი, საფრთხეები აღარ მაქვს და მე მეორე მხარე შეიქმნა საფრთხეები, ხო? ბალანსი უნდა იყოს საჭირო და ამისთვის მე მგონი რაღაც გარკვეული მზაობა არის. ხალხი ამას პირდაპირ იწყოს. ხათაშორის იქაც ითხოვენ, აი ახალგაზრდები ამბობენ, რომ მოდით ყველა გაერთიანდით, იმიტომ რომ ეს რომელიმე ცალკე ვიღაცამ გამოიყენოს არ არის. თუ არა, აი ასეთ ახალ გაერთიანებას წინასაარჩევნოდ, იმიტომ რომ ძალიან ცოტა დრო რჩება, ხედავთ რომ ეს ახალგაზრდები, რომლებიც ქუჩაში არიან, ნამდვილად არ არიან ის ამომრჩევლები, რომ ძალიან ქართულ ოცნებას ან ნაციონალურ მოძრაობას მხარს დაუჭერენ და რაღაცნაირად ის ამ ადამიანების რესურსი ჩება ისე, რომ შეიძლება მათ არც კი იციან, როგორ უნდა მოიქცენ ასეთ შემთხვევაში. შეიძლება თუ არა აი ასეთი ახალი ძალა ვიხილოთ ვინმე პოლიტიკურ სივრცეზე, თუ ვთქვათ ისე უგვიწევს აი ამ პოლიტიკურ პარტიებს შორის არჩევანის გაკეთება. პოლიტიკური პარტიები ფაქტურად შეიძლება ითქვას იმ საარჩევნო გარემომაც და კანონმაც, რომელიც შემადგენელი ნაწილია იმ გარემოსი, საბოლოო ჯამში მეგვიყვანა ექამდე რომ პარტიებმა ფაქტურად დაკარგეს ფუნქცია, იმიტომ რომ თუ ვინმე ფიქრობს, რომ იმ პროცენტული მას დაძლებს, რომელიც რეალობაში და თან ამ ხელისუფლების პირობებში, მე ამას ვამბობ, თორე 2%-იანი ვერ დაძლია ბევრმა პოლიტიკურმა ძალამ, რომელსაც რეალობაში ჰქონდა. ეს 2%-ის და მეტის, ხო? აი ასეთ სიტუაციაში აუცილებელი დგება ის, რასაც ადამიანები თხოვენ, იმიტომ რომ მაგრამ როგორ არის, იცით, უკვე ასე ფიქრობს რა. ნეტავი ვიღაცები ერთად გაერთიანდნენ და მე ამ ორ პოლუს შორის, ხო? მე დავრჩები ის, ვინც შუაში იქნება. დაახლოებით ეს დამოკიდებულებები აქვთ, თქვენ წარმოიდგინეთ, ხო? გახარია იქნება, ლელო იქნება, ნაციონალური მოძრაობის ის დანაყოფები, რომლებიც გაიშალნენ და მართლა აქვთ რა ქვია ერთმანეთში დაპირისპირება, თუმცა რაღაცაში ადამიანები ვერ არჩევენ ხოლმე, დიდი ნაწილი რა აქვთ მათ ასე ვთქვათ გასაყოფი და აქეთ მარჯვენა მხარესაც იგივე სიტუაცია. ხო ჩვენც ვერ ვახერხებთ ხო დავლაგდეთ ის ადამიანები, რომლებსაც აი მე კიდევ ამბობ, მე საერთოდ არ მექნება პრეტენზია ნებისმიერთან, მე შემიძლია ვთქვა რომ მოდი დავსხდეთ ერთად, ვილაპარაკოთ და საერთოდ ჩავხსნი ასე ვთქვათ ჩემს რაიმე გინდა თუ არა ჩემი ის იყოს გათვალისწინებული კვოტა პარტია. არ არის დღეს ამის დრო. დღეს არის ქვეყანაში შექმნილი
ურთულესი სიტუაცია, სადაც მართლაც საჭირო არის, რომ აი რაზე მეტის საუბარი ხოლმე ხო აიტაცებს მოსა კოალიციური ხელისუფლება, კოალიციური მთავრობა, კოალიცია რას ნიშნავს? ანუ ერთის ხელში კი არ არის. ჩვენ გვიწევს მიუხედავად განსხვავებული აზრისა რაღაცაზე შეთანხმება და კომპრომისი. რაც ყველაზე ძალიან ვისთვის არის კარგი? მოსახლეობისთვის, საქართველოს იმ ადამიანებისთვის, იმიტომ რომ როდესაც მრავალ პოლიტიკურ ასე ვთქვათ ცენტრში არის საუბარი, იქ ერთი ვერ მიიტაცებს. იქ ბანკის საკითხიც შემოდის, რომ პროცენტი ამხელ არ უნდა იყოს. მე მისი არ იყოს, ყველა ამას ვერ ბედავს, ხო? მე მქონდა შემთხვევა ერთხელ, როდესაც პარლამენტის წევრმა მითხრა, შენ რა გენაღლებაო, კაცო, დასაკარგი არაფერი არ ეკარგი, გინდა იმას მიაწვევი, მწვანე ღილაკს და გინდა წითელსო და მე დასაკარგი მოხდა. მეთქი აქ რატო მოხვედი? მაშინ. ხო, შენს ადგილზე ხო აქ ჩემნაირი ვიღაცა პოლიტიკოსი უნდა მოსულიყო, მაგრამ შენ ფულით მოიგე. ვებერთელა ფინანსების დასაცავად შემოხვედი აქ. არ უნდა ჭირდებოდეს ბიზნეს ასეთი ფორმით მოსვლა. ხედი მაშინ რა ქვია, საკანონმდებლო ორგანოში იქნება, ეს თუ აღმასრულებელ ორგანოში, გესმით? აი ეს უნდა მივახციოთ. მოსახლეობა ამას ითხოვს. ქართული საზოგადოება ითხოვს იმას, რომ მოძებნეთ რა საერთო, რა ადამიანებო, მოძებნეთ საერთო, ეს ამოცანა ნამდვილად დგას და ამიტომ ოცნება რას იზამს, ეს ერთია და რა თამაშს თამაშობს, მეორეა რას იზამს ოპოზიცია, როგორ მოახერხებს გაერთიანებას, როგორ მოახერხებს თავისი ინტერესების კომპრომისზე წასვლას და საერთო ინტერესის ჩამოყალიბებას. კი ბატონო, კლავ მაყურებელი გველოდება ხაზე, უპასუხოთ მას და შემდეგ განვაგრძოთ. მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ, ისაუბრეთ. ალო, გამარჯობა. გამარჯობა, გისმენთ. გამარჯობა. ისიც რა მაინტერესებს? კლავ არ უცხო 30 წელია ველოდები. ველოდები იმ დღეს, როცა პოლიტიკოსები იყრიან, თუ რა არის ნაც მოძრაობა. ნაც წარმოიშვა ის. რატომ წარმოიშვა? რატომ ამას არეულებით ხარ? 300 წლის წინათ, როცა ჯორჯ ვაშინგტონმა თქვა, რომ ყველა ადამიანი იბადება ერთნაირი უფთა თანაბარი უფლებები სიცოცხლეზე, აზრის თავისუფლებაზე და ტოლვის ბედნიერ ცხოვრებისთვის. ხო? რატომ აღიარეს მარტო აზრის თავისუფლება და სიცოცხლე? დატოვეთ ისევ იარაღის სიშის ქვეშ. პირველად უნდა მოგესწროთ იარაღი ჩემოკარგებო და მერე დაგეშვათ თავისუფლება, აზრი. აი, სამაცი ეს ვერონიმ ტერმოახერ. გასაგებია. რატომ? იმიტომ რომ გაწყობ ამ იარაღით, ამ აზრის თავისუფლებას ახშობ და მაინც თავისუფლ დემოზე ცხოვრობ. ყველა პოლიტიკო. და ვინ არიან ეს პოლიტიკოსები? არის უსაქმური ხალხი, რომელიც მარტო ლაპარაკობს, ირდება, ცხოვრობს მარტო. ხალხი ფეხებია ბოდიში. გასაგებია თქვენი შეფასება და ბუნებრივია ეს რიტორიკული კითხვა იყო, იმიტომ რომ ქალბატონმა პასუხიც გასცა თავის მიერ დასმულ კითხვას. აი, როდის შეიძლება ვთქვათ, რომ ჩვენს ქვეყანაში პოლიტიკოსები, რომელიც გვყავს და როგორ უნდა მივაღწიოთ ამას პირველ რიგში, რომ ვთქვათ, არიან რეალურად მოწადინებული იმაზე, რომ ქვეყნის პრობლემებზე იმსჯელონ, ქვეყნის სახელი ღირსება დაიცვან და არა ის, რასაც დღეს ჩვენ ვუყურებთ და ბოლო მოწვევის პარლამენტი, მეათე მოწვევის პარლამენტი ჩვენ ყოველთვის ამბობთ ხოლმე უფუნქციო იყო და ეს არის პირდაპირი მაგალითი, პირდაპირი ილუსტრაცია მათი, რომ რამდენად არაინტერესებთ ამ ადამიანებს ქვეყანა და მისი ბედი, ადამიანები და მათი პრობლემები. პირველში კლავ ზარია მატყობინებენ და შემდეგ განვაგრძოთ საუბარი. მოგესალმებით. გამარჯობა, ალბათ. გამარჯობა. ნიჟი, მიესარები თქვენს თემას ბატონ. გოჩასა, ბატონო გოჩა, თქვენთან ესეთი შეკითხვა მაქვს მე. აი, კერძოდ რითი აიხსნება ის, რომ ჩვენ გვეტრაბასებიან რა იმითი, რომ პრაქტიკულად რუსეთ ძორში დავამთავრე, იქ დავამთავრე, აქ დავამთავრე და ასე შემდეგ. ვეხდებია, რომ იმ ქვეყანაში რო არა ის სოციალური სამართლიანობა, ანალოგიური მოხდებოდა, როგორც მოხდება საქართველოში, არა? ნუ თუ ამ კულტურას იქ არასწავლიან, თუ ერთი რამე არ მისმის, თუ ესენი კოლეჯში არიან ჩასმულები და ხოლოდ წიგნი აქვს საფარებული თვალებზე და იმ სიტუაციას ვერ უკვირდებიან და ვერ იცვლიზე კედანებენ, რაც ჩვენთან ხდება დანაშაულის სახით და ითხოვრა ამერიკისგან ბიზნეს პარტნიორობას, ვიზო რეჟიმს, პრაქტიკულად საბაზრო ეკონომიკის განვითარებას. არანაირად არ მოხდება, იმიტომ რომ შენ როცა შენი მოსახლეობა სოციალური უსამართლოდან გამომწინარე, როგორც იყიან
სექსუალური უმცირესობის დონეზე მიყავს, როგორც ეროვნული უმცირესობა სახელმწიფოში. ამას ვერანაც ვერ მიიღებდა. შეირიე რა ნაციონალების, რა ქვია, ამორალური სექსის ნაწილი. აი როგორც რო იძახია, ხო ბატონო გოჩა? მირონში თუ ბუზი ჩავაგავ, ამითიო ბუზის დავამოიღებო მირონის არაფერი არ მოდის მაგავ. თუ ბუზ ჩატოებში გითო, გაიხსნება მირონთან ერთად. რატო ვერ მიხვდა უცნება, რომ განცილი ნაციონალები თვითონაც ეგრევე გაიხსნებოდა. და დღეს იგი აღმოჩნდა ნაციონალების სიტუაციაში, რომ აზრი არ არის, რატომ შეიძლება მუთხან მათ ყველაფერზე უარი და მიიღონ კიდე საქციე. აი ამას რატო ინიშნება ეგეთ? ნუ თუ ოპოზიციაში არ არის ისეთი ხალხი, რომ გაუიაცოთ ეს ყველაფერი. გასაგებია თქვენი შეფასება. Модис პირველი რომ ქალბატონმა რაც ბძანა. დიახ. რა არიცით ჩვენმა მოსმანაც ამომრჩეველმა ასე დავარქვათ, მოქალაქემ, რა ვიცი, ჩვენი ქვეყნის მოწეულმა მაცხოვრებელმა ძალიან კარგად იცის თქვათ, თუ კი დაჭirdა ხელოსანი, რომელიც ერთხელ რაღაცაზე მოიყვანე და არ გააკეთებს კარგად, მე იმ ხელოსანს მეორეჯერ აღარ დაუძახებ და აღარ გააკეთებინებ, იმიტომ რომ გააფუჭებ და იწખებს სხვის ძებნას, ხო? ოღონდ მე კრიტერიუმებით მაინც არჩევ. პოლიტიკოსი ხო ესეა. როცა ეს რაღაცას კპირდება და მე არასრულებს, ხო? ეს იმას ნიშნავს, რომ იმან უნდა დაამთავროს როგორც იმ ხელოსანმა დაამთავრა, ხო? აღარ დაუძახებს რა და ის კი არა მეგობრებსაც ეთქვი, რომ ამას ნუ დაუძახებ. მანქანას ნუ მიიყვან ამ ხელოსანთან. ნუ გააშიაკეთებინებ რაღაცას ამ ხელოსანს, ხო? იმიტომ რომ მან გააფუჭა რა. ესეა პოლიტიკოსიც. ჩვენთან პოლიტიკოსები ძალიან თავისუფლად შეუძლიათ რომ ნებისმიერი ასე ვთქვა დაპირება გასცენ, შემდეგ ამ დაპირებას ვერ ასრულებენ, მაგრამ მას მეორეჯერ ისე ვირჩევენ. ანუ ჩვენც უნდა ვისწავლოთ, ხო, ადამიანებმა რაღაცა გარკვეული კრიტერიუმებით შევამოწმოთ, შევაფასოთ, მერე მისი საქციელი როგორი იყო წინა იმაში რა როგორ არის იცით მთლიანად განიხილავენ ხოლმე აი დასავლეთში დიდი ხანია უფრო ეს არჩევნები როგორც ესეთი სისტემა არსებობს და აქედან გამომდინარე მთლიანად აი რომ ამბობს ვიღაცა მე პოლიტიკაში მინდა შემოსვლა ჩათვალეთ რომ აი გააშიშულებენ რა წარსული ქონდა რა გაუკეთებია და ასეთი ფორმით აკეთებენ ჩვენთანაც ალბათ თანდათანობით მე ვფიქრობ რომ ის ახალგაზრდა ნაწილით ისწავლის ამას რა შეიძლება მეორე კითხვას ვეთანხმები ხო აი კარგია რომ ადამიანები ესებს საზღურავთ ფიქრობთ, როგორ თან კითხავს ვთქვათ, ხო, რიკო რიტორიკულად კი, მაგრამ გოცნება რატომ ვერ მიხვდა ამას, რომ იმ გახცნილი ნაცმოძრაობის, ასე ვთქვათ, შენახვით და მერე თავს მოხვევით, თვითონაც ჩაიგდებდა ამ მდგომარეობაში თავს, იმიტომ რომ სხვანაირად არ მთავრდება ეს საქმე, იმიტომ რომ მან ჩანსახი პროცესი გააჩერა, რეალური ასე ვთქვათ, ოპოზიცია რო შექმნილიყო ეს პროცესი გააჩერა. ანუ ბევრი რაღაცა თვითონ ამ სიტუაცია მოიტანა და ქართული ოცნება ამაზე მე ვფიქრობ აგებს პასუხს. აი აგებს ანუ არჩევნებს. უპასუხოთ მორიგი მაყურებელი გვერდება კვლავ პირდაპირ ეთერში და შემდეგ არჩევნებზე უნდა გკითხოთ ნამდვილად როგორია თქვენი მოლოდინი. მოგესალმებით პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა. გამარჯობა. აი, როდესაც რაღაცა ხდება ყოლებაში და გვინდა აზრის გაგება, აი საქმის გარჩევის ამბავში. ვინამ წყვი, ვინამ მართალი. როგორ ფიქრობ, რო ხوار დადგა რომ ისტორიკოსებს მოუსმინოთ ბოლო 500 წლის განმავლობაში ვინ როგორ და როგორ აღწევდა საქართველოს თავს ცხოვრებისეულად და ადამიანებისთვის გასაგები გახდება რომელი სახელმწიფო როგორ ეწრებოდა როგორ ინარჩუნებდა საქართველოს თავის თავს აი ამ შეკითხვას ამისთან ისტორიკოსების დრო ხوار დადგა რომ ხალხმა გაიგო აი რასთან გვაქვს ვინა მარტალი ვინა ყვანი რომ ამ ჩორიკნობას სადაც არ უნდა გაზარდო ყველგან თითქოს რაღაც ჩორიკნობის დონეზე მიდის ის ახალგაზრდები რომლებმაც არ იციან გუშინ რა იყო მაგალითად რა ისტორია ჰქონდა აბნევენ შეიძლება არ იციან ინფორმაცია რა აი ისტორიკოსების დრო დადგა მე მგონია როგორ ფიქრობ, რომ სოფლიო დონის ისტორიკოსებმა რო ჩაერთოს და იყოს ლაპარაკი ხალხს გასაგები. გასაგებია თქვენი შეფასება.
კი ბატონო, გასაგებია თქვენი შეფასება და ეს ძალიან კარგი იქნება თუ იმ გამოცდილებას და იმ ცოდნას დავაგრძნობთ, რომელიც წლების განმავლობაში სხვადასხვა ქვეყნებს ქონიათ თუნდაც სახელმწიფოს და დემოკრატიის მშენებლობის პროცესში. თქვენ რას იტყვით ბატონო, როგორც ეს კულტურა გვაქვს თუ არა და გვექნება თქვენ ისტორიკოსებს ჩვენ ქვეყნის მართვას ესე ვერ ჩავაბარებთ, მაგრამ ისტორიკოსებს აქვს თავისი ფუნქცია რომ ახსნან მაგალითით ასე ვთქვათ იმ მაგალითებით იმ ისტორიული გამოცდილებებით ჩვენით საკმარისია ხანდახან დასავლეთის ხანდახან რო გონია თუ აი ჩვენთან ესეთი საზეზღრები ვართ ამას ვაკეთებთ გახედეთ შეხედეთ კაცო ევროპის ისტორიას როგორი იყო ხო შეხედეთ აღმოსავლეთში როგორი იყო ჩვენ არც ნაკლები ვართ ვინმეზე და არც მეტი ჩვეულებრივად შევინარჩუნეთ თავი და მართლაც 3000 ეთნიკურ წარმონაქმში ვართ ქვეყანა რომელსაც გვაქვს ჩვენი სახელმწიფო ისევე როგორც იურისტებს ისტორიკოსებს ჩვეულებრივად საჭიროა იმისთვის რომ ინსტრუმენტალურად დაალაგო და მაგრამ გადაწყვეტილებას უნდა ღებულობდნენ ადამიანები, რომლებსაც აქვთ სმარტი, აი პოლიტიკოსებმა ვერ შევძელით და ჩვენი ავტორიტეტი დავწიეთ ნულამდე, მაგრამ აყვა საზოგადოება რას პოლიტიკოსები ვაჭრობენ. და ვაჭრობა ცუდი სიტყვა გონიათ. ვაჭრობა, სადაც ვაჭარი აკეთებს თავის საქმეს, იქ ვაჭრობს, მაგრამ იმას რა ქვია, პოლიტიკაც ვაჭრობაა, ქართული სიტყვა ეგაა, თორემ ურთიერთობების დალაგებაა, ბალანსების მოძებნა. ხო, აი ამის დალაგებას როგორ შეძლებდნენ? ვინ შეიძლებოდა ყოფილიყო? იმიტომ რომ მოახდინეთ ისე რომ პოლიტიკოსი რომელიც ამბობდა ფული მინდა ვიშოვო ის ჩავანაცვლოთ, ვინც უკვე ფულ შოულობდა და ეხლა შოულობს. და ის ცუდია, იმიტომ რომ თქვა რომ ფული მინდა ვიშოვო, ხო? და გვინდა თქვა რომ პოლიტიკოსები თვითონ წმინდანები არიან და მათ ისე უნდა იცხოვრონ, რომ ოჯახი მართლა ესე ვიცხოვრეთ, ისე სხვათა შორის აი პირველი წლების პომისინი ვინც ვიყავით პარლამენტის წევრები, ხანდახან რო ხვდებით ერთმანეთს, როგორი ჯიბე გაფხეკელები და იმის რა ქვია, ფეხგამოხეული იმით დავდიოდით, ისე ვისე დავჭით, ხო? აი ხა დღეს რო ვუყურე პრივატიზაცია ჩემ თვალწინ მოხდა, მაშინ ვიყავი, რა ქვია, პარლამენტის წევრი ვიყავი და ჩემი კოლეგები რომელი და ქონება დღეს ვინც არიან მოსული ისინი ფულ შოულობდნენ მაშინ და ჩვენ და სიმდიდრესთან ასოცირდებიან ისეთ აი ოლიგარქიაზე როცა ლაპარაკი თუ კი პოლიტიკაში ხარ ფულს არ უნდა შეეხო ასე ვიყავით ასე ხედავდით და მე ამ ადამიანებს იმის გამო რომ ელემენტარულად მართლაც ოჯახის შესანახად ხანდახან რაღაცაზე ან წაასწრებდნენ თითქოს რაღაცა გააკეთა ხო ესენი მოვაშორეთ იმიტომ რომ სუნთლა წმინდანები არ იყვნენ და მოვიყვანეთ ისინი რომლებიც დღეს მარტო თავის ფულზე ფიქრობენ ხო ეს ადამიანები ხო სინამდვილეში ახლა თქვენ ამბობთ რომ ერთის ხრივ ეგ არის ფული იმიტომ იშოვეს რომ ამერიკის შეერთებულ შტატებში წავიდნენ იმისთვის რომ ევროპაში იარონ და ახლა თუ იქ დაასანქცირებენ მაშინ ამ ფულს რაღა აზრია ხო მათთვის რა ქვეყანა ზარალდება თან რომ ასეთი ადამიანების ხელში ეს ყველაფერი ხო ჩავარდნილი და ახლა მარტო ისტორიკოსი არ უშველის ამას თუმცა განათლება აუცილებელია ბევრ რაღაცას იმ ჩვენს ახალგაზრდა ბავშვებს რომლებსაც რეალურად მხოლოდ იმას აძლევენ ის ტელევიზიები რაც იმ მომენტისთვის ჭირდება პოლიტიკურ სიტუაციას მე ამიტომ ვთქვი რომ ბჭო ერთმა მხარემაც და მეორე მხარემაც ნახეთ რა საქართველოს როგორ ახერხებდა ლავირებას როგორ ხდებოდა ის რომ დაპირისპირებაში ერთმანეთთან განა მართლა ვახტანგ გორგასალის შემთხვევით თქვენ მოვიტანე ეომა იმასაც რა ქვია პეროსსაც პიტიახში რომ მოკლა ვარსკენი შუშანიკის წამებაში იმას არავინ არასწავლის რა პერიოდში დაიწერა ეს წიგნი და ბავშვები ტანჯვაში არიან შუშანიკის წამების იმის მაგრად იცოდნენ რომ პირველი ქართული წიგნია რომელშიც როგორ არის აღწერილი ჩვენ განათლების სისტემა ძალიან მოშლილი და ცუდათა გვაქვს სინამდვილეში აწყობილი იმიტომ რომ ზოგად რაღაც პრინციპებს ვასწავლით და თან ისეთებს რომლებიც ხშირ შემთხვევაში გამომდინარე იქიდან რომ მათ სიღრმისეული ცოდნა არ აქვთ მათით მანიპულირება ხდება ხო მანიპულირება ხდება ორივე მხრიდან სხვათა შორის რა ერთი მხარეც და მეორე მხარეც აი ეს ორი პოლუსი რომელიც დღესდღეობით ასე აპირისპირებს და პოლარიზაციას ახდენს ჩვენს ქვეყანაში ორივე მხარე მხოლოდ და მხოლოდ პროპაგანდაზე აგებული და სიღრმეში არ ჩადის იმიტომ რომ არც ერთისთვის არის მომგებენი და არც მეორესთვის რეალური სურათის დადება აი ასეთ სიტუაციაში სწორედ როგორ უნდა მოვიქცეთ როგორ უნდა მოвахერხოთ რომ ეს ორი პოლუსი გავწიოთ იმიტომ რომ მე ამას რატომ ვამბობ შავი და თეთრი ბნელი და ნათელი კეთილი და ბოროტი ხო ქრისტიანობის მე რა ცოტა სხვაგვარად წარმოჩინდა სამებამ სრულიად განსხვავებული ფორმა მოგცა და გვითხრა რომ ორი პოლუსის დაპირისპირების შემთხვევაში მიეცი კეისარს კეისრისა და უფალს უფლისა ნიშნავს რომ ორივეს არსებობა აუცილებელია ოღონდ უნდა იცოდე ეს როგორ გაანაწილო ხო აი ამას რატო ვამბობ იცი რომ ამ ასეთი დაპირისპირების დროს რაც უფრო მეტი იქნება შუა ნაწილი რომელიც კომპრომისებს მოაძებნინებს ორივე მხარეს თუ ეს შევძელით ქვეყანა წინწავა ეს კომპრომისი იქნება აღმოსავლეთ და დასავლეთ შორის ჩდილოეთსა და სამხრეთ შორის ქვეყნებს გულისხმობ ხო ამ მიმდინარეობებს იმიტომ რომ ბრავალ პოლუსი
ამციან სამყაროში შევდივართ. ჩვენ ვიყავით მუდმივად ამ ცივილიზაციათა, რომელიც ჩამოუთვალე ამ ცივილიზაციათა თანაკვეთის და თანეს თანაკვეთა ხანდახან მშვიდობიანი კი არ იყო. ეს იყო, ასე ვთქვათ, დაპირისპირება სამყაროს სასიცოცხლო. აი აქ მოახერხეთ და გავძელით და დარწმუნებული ვარ, არც ახლა არა ტრაგედია, დიდ თურქობაგვა გავლილი ამასაც ავითან. გააკეთებს ოცნება, ესე თუ არ გააკეთებს. მოვა ოპოზიციაში ეს თუ მოვა სხვა. მიუხედავად ამის ეს ქვეყანა მაინც გავა, გაივაკებს, გადარჩება, მაგრამ ხომ შეიძლება ეს ყველაფერი რაც შეიძლება ნაკლები ზარალი და ნაკლები ზიანით გავაკეთოთ, იმიტომ რომ ჩვენ შვილები ზიანდებიან ამეთი. დღეს კიდევ ერთი ადამიანმა თვალი დაკარგა და ისა, ისე როგორც წინაზე შევეწირეთ, სისხლი იღურება, როცა შეიძლება ამ სისხლის აცილება, როცა შეიძლება ამ დაპირისპირების აცილება, ამას ჭირდება ნორმალური კომპრომისული გადაწყვეტილებების მიღება, რაც ქვეყანასაც და მათაც გეგრამეს აცილებს. შეიძლება აი ასე ქაოსის ქაოსით შეუძლებელი ამე ვიტყოდი, ამას ჭირდება ნამდვილად შვილად მიდის, მაგრამ აი მას გერევაში მიდის, კი ბატონო. გააზრებულად, გააზრებული ნაბიჯების გადადგმა და აი ასე მუშაობა ჭირდება, რაც ნამდვილად გვაკლია. მაყურებელს უპასუხოთ, რომელიც გველოდება ხაზზე, მოგესალმებით, პირდაპირ ეთერში ხართ. გამარჯობა, ღია ეთერში ხართ, ისაუბრეთ. გამარჯობა, მოგესალმებით. ხალხმო. ხო, მე არ ვიცი რას აპარაკობდი რა იმაში, მაგრამ ჩემი აზრია და ჩემ ძირგლივ ვისაც ვიცნობდა ვინც საქართველო უყვარს, მაგათი აზრია რომ ჩვენი მთავრობა არა ზანასოული და რაღაცა პარტიების მიმართ, აი მაგალითად ტიპო რაღაცა რომ ამათთან რომ სულ სხვანაირი მიდგომა უნდა ქონოდათ, ეს მეორე ეს არის, მაგრამ იმირი ყოფილან რომ არაფერს რა თმობენ, ჩვენი ოპოზიცია არის დამკიდველი საქართველოს, დამკიდველი საქართველოს გაყიდეს, როგორ უნდა ბარამია მეორე მესამე ნიტამ ელია, ეს ისინი როგორ უნდა ლაპარაკობდეს, ამას ხომ დაგკირით, ჩვენი ოჯახი შეიწირეს, ეს არაფერია. შენთან მაინც ოჯახი არავინ არ მომკვდარა, აღონ მე დევნილი დამკვდეს ბინა ქრისტესაც ქირითავას ივანიშვილს ვამოუდა, ჩემი მეუღლე მაგის გულისთვის იმაში ჩაბა იმას ქისმის ანის გამომეჩვილი დაშვებული მყავს გერმანიაში, აქ მოღალატების გამოჩენეშინდა, ეს არის ყველგან არის ეს ნაცმოძრაობა, იმალებიან კიდო არიან ბევრნი არიან სახელგვარს არ ვიცი ბევრნი არიან კიდო იმალებიან ასეთი მდგომარეობა ნაცვალე ჩვენ პრემიერს ჩვენ მთავრობას ჩვენ რომ ასე უძგების მაგად ძვერდით, ეხლა რაც დანაშაულია და რაც რაღაცა ალბათ გამოასწორებენ და ჩვენც უნდა ამოუძგეთ და საქართველო უნდა გადავარჩინოთ, ეს არის ჩვენ ომი ვიცი ჩვენ ახალეთი დავნვარ გასაგებია მამა გასაგებია. გაითიშა, როგორც ჩანს ძალიან ცოტა დრო რჩება წუთზე ნაკლებ, ბატონ გოჩა, თუ გააკეთებ შეფასებას და შემდეგ დავამშვიდებ. ადამიანები ჩაულებრად მესმის ემოცია, ხო, გამწარებულია, რაღაცა გადაიტანა, არ მოსწონს და დიდი ნაწილი სწორედ ქართული ოცნება სწორედ ამას იყენებდა. და ქართულ უცნებას სწორედ ეს გეგმა აქვს, რომ როგორც კი დადგება ალტერნატივა ჩემსა და სააკაშვილს, ჩემსა და ნაციონალურ მოძრაობას შორის, დასაკვირველია ქართული ხალხი გადაწყვეტს, რომ მე მომცეს ხმა, იმიტომ რომ მართალია არ მოუწონვარ, მართალია ყმაყოფილი არ არის, მაგრამ იმას ხომ ჯობი ვარ, აი ეს ფორმულა მუშაობს, რაც მოვიდა იმის მერე. Ну, рагаца нацлезе დღესდღეობითაც მუშაობს. მე ერთი რამე მინდა ურჩიო, რომ ამ ადამიანს და იმ ადამიანების ნაცლსაც, რომელსაც ეს ემოციები აქვს, რომ ამ ემოციებით მესმის ადამიანები ვართ, მაგრამ უნდა მოვერიოთ ხოლმე რაღაცას, იმიტომ რომ მე თვითონ აი აფხაზეთზე როცა ვლაპარაკობდი, ჩემი მშობლები, დედაც, მამაც და ბიძაც დახვრეტეს აფხაზეთში, მაგრამ ეს ხომ არ მაძლევს იმას, რომ იმის უფლებას მე, რომ მე ხლა გამწარებული აფხაზემმა ეს როგორ არ შეიძლება ასე. ჩვენზე შეიძლება ცუდად იმოქმედა ბევრმა რამემ, მაგრამ ეს ემოცია უნდა და ძლიოთ და შევხედოთ იმ რეალობას, რომელიც არის, რომ ხომ არ იყენებს ჩემს ამ ემოციას ვიღაცა თავისი ინტერესების გასატარებლად. აი როგორც კი ამას ვისწავლით და როგორც კი ამას დავინახავთ, რომ რასაკვირველია, ჩვეულებრივად მესმის ამ ადამიანების მართლა უდესი ნაწილის, იმას ყველაფერი ურჩევნია.
ეს ქართული ოცნება თანდათანობით შეიძლება ემსგავსება რაღაცეებში რაც მოძრაობას, თუმცა არა იმ დონეზე, რა დონეზე ვთქვათ ახლა მართლაც იმაში რა ქვია ჯერჯერობით გვამებამდე არ მისულა სიტუაცია, როდესაც მახსოვს 26 მაისის გინდათურა ჩატარების გამო და გაწმინდეს რუსთაველი თან ისეთი ფორმით, რომ ნუ არ ვიცი ამის პატიება შეიძლება თუ არა როდისმე, ხო? და თან ამას დააბრალო ის და თქვა რომ ესენი არიან ასე ვთქვათ ჩვენი ქვეყნის საწინააღმდეგო. კი, ჩვენ ძალიან კარგად გვახსოვს ყოველას ეს ბოროტება. მაგრამ რო ხა ხომ არ შეიძლება მარტო ამ ბოროტებაზე ვიყოთ აგებული და მარტო ამას ხედავდეთ და ამით ვამართლებდეთ ქართულ ოცნებას, რომელმაც დღესდღეობით კიდევ ამბობ, საფრთხის ქვეშ აგდებს თავისი მოქმედებები, თავისი სიჯიუტით, იმითი რომ მე ძალაუფლება შევინარჩუნო და მე თუ არ შევინარჩუნებ ეს კანონი თითქოს და ამ კანონის გარდა სხვანაირად ის ძალაუფლებას ვერ ინარჩუნებს, ხო? და თუ მარტო ესეა და ამით ინარჩუნებ, მაშინ რა წახვიდა ხელისუფლებიდან? შენ თუ ერთადერთი ეს კანონი გაქვს, რითაც შეიძლება რომ საარჩევნო გარემოზე იმოქმედო, რითაც შეიძლება ტელევიზიებზე იმოქმედო, მაშინ ჯობია წახვიდე. იმადლობა ბატონო, ჩამოგვეწურა დრო, ქრისტიან დემოკრატიული მოძრაობის თავმჯდომარე გოჩა ჯოჯუა იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი, არ გადართო წინ ინტერაქტივი გელოდებათ და შემდეგ ამ გადაცემის გაგრძელება წინ საინტერესო გადაცემები გელით დროებით.